მე ვარ მაკო თეთრაული, ავტორი იდეისა შეუქმნათ ბიბლიოთეკა ვერონელ ბავშვებს. იდეა გულისხმობდა სოფელ ვერონაში საბავშვო ბიბლიოთეკის შექმნას, კერძოდ საჭირო სივრცის, კონტეინერის და შესაბამისი ინვენტარის შეძენას. ეს პროექტი განხორციელდა ორბელიანი მეტისა და USAID-ის მხარდაჭერით, ასევე საზოგადოების ჩართულობით. რაც შეეხება იდეის ინსპირაციას, მე გავიზარდე ვერონაში, აქ მაქვს გატარებული ბავშვობა. შესაბამისად ძალიან კარგად ნაცნობია ჩემთვის ის გარემო პირობები, რაც აქ მაცხოვრებელ ბავშვებს შეიძლება ჰქონდეს. ერთ-ერთი ასეთი იყო ის, რომ არ მქონდა ბიბლიოთეკა. ნაკლებად მიგვიწვდებოდა ხელი საკითხავ ლიტერატურაზე, რაც ძალიან დიდი დანაკლისია პირადად ჩემთვის. ხედავდი, რომ დღევანდელ დღესაც არაფერი შეცვლილა, იგივე სირთულეები ჰქონდათ ამ თაობასაც, რაც ჰქონდა ჩვენ წლების წინ. და ფიქრისას, თუ რა შეიძლებოდა შემეცვალა ვერონელი ბავშვების ცხოვრებაში, რა შეიძლებოდა შემეთავაზებინა მათთვის, გაჩნდა ბიბლიოთეკის შექმნის იდეა. პირველად დავიწყე წიგნების შეგროვებით, რაშიც ბევრი ადამიანი დამეხმარა, ვისაც რისი გაცემა შეეძლო საკუთარი ბიბლიოთეკებიდან ინაწილებდნენ ლიტერატურას და ასე შევაგროვეთ გარკვეული რაოდენობის წიგნები. ყველაზე დიდი სირთულე იყო ის, რომ არ იყო არანაირი შენობა, სადაც მოვათავსებდით ამ წიგნებს. და მარტივად რაც შეიძლებოდა მოგვეგვარებინა, იყო ის, რომ შეგვეძინა კონტეინერი, რომელიც მოკლე დროში გაკეთდებოდა და დაიდგმებოდა სოფელში. ამას, რა თქმა უნდა, ჭირდებოდა ფინანსები, რომელიც არ გქონდა და არც არანაირი პერსპექტივა არ ჩანდა, საიდან შეიძლებოდა მოგვეძიებინა. სწორედ ამ დროს სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე ორბელიანი მეტი, გავეცანი პლატფორმაზე უკვე განხორციელებულ იდეებს და მივხვდი, რომ ეს იყო ის, რაც ჩვენ გჭირდებოდა. შემდეგ იყო უკვე კონკურსში მონაწილეობის მიღება, გაიმარჯვა იდეამ, მოვიპოვა USAID-ის დაფინანსება, ასევე ჰქონდა სახალხო დაფინანსების კამპანია, რომელიც წარმატებით განხორციელდა და ბევრმა ადამიანმა დაგვიჭირა მხარი. და დღეს უკვე სოფელ ვერონაში არის საბავშვო ბიბლიოთეკა, რომლითაც აქაურ ბავშვებს შეუძლია ისარგებლონ, შეარჩიონ სასურველი ლიტერატურა, გაიტანონ ან ადგილზე წაიკითხონ და გამოიყენონ ეს სივრცე ასევე შეხვედრებისთვის, ერთმანეთისთვის დაბეჭდილებების გაზიარებისთვის, რაც ხელს შეუწყობს მათ შორის კომუნიკაციას, სოციალური უნარების განვითარებას და თავისთავად წიგნიერების დონის ამაღლებას.